საპელაციო სასამართლომ ქართული ოცნების შემომწირველების ჯარიმა ძალაში დატოვა გადაწყვეტილება რამდენიმე წუთის წინ გამოცხადა. საუბარია იმ პოლიტიკურ შემოწირულობებზე, რომელთა გამოც საქალაქო სასამართლომ კოალიციის შემომწირველები და საწევრო შემტანები თანხის ხუთმაგი ოდენობით დააჯარიმა. იმ მოტივით, რომ არსებობს ყველა შემოწირულობის წარმომავლობის დამადასტურებელი საბუთები, დაჯარიმებულებმა გადაწყვეტილება სააპელაციო სასამართლოში გაასაჩივრეს. თუმცა მათი მტკიცებულებები არც სააპელაციო სასამართლოს მოსამართლემ არ გაითვალისწინა. გვანცა პაპავაძე დაესწრო სააპელაციო სასამართლოში გამართულ სხდომას, გვანცა რა ხდებოდა პროცესზე და რა მოტივი დატოვა სააპელაციო სასამართლომ პოლიტიკურ შემომწირველთა ჯარიმები ძალაში. საპელაციო სასამართლოში ქართული ოცნების ეგრეთ წოდებული შემომწირველების და საწევროს გადამხდელების საჩივრის განხილვა დილის 10 საათიდან მიმდინარეობდა და სულ რამდენიმე წუთის წინ დასრულდა. მოსამართლემ ადვოკატების საჩივარი არ დააკმაყოფილა და საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილება ძალაში დატოვა. უფრო ვრცლად დღევანდელი პროცესის შესახებ ჩვენ შეგვიძლია გავესაუბროთ ერთ-ერთი შემომწირველის ადვოკატს, ქეთი ბექაურს. ქალბატონო ქეთი, როგორ წარიმართა დღევანდელი სასამართლო პროცესი და რამდენად კანონიერი იყო მოსამართლის გადაწყვეტილება? დღევანდელი გადაწყვეტილება, მინდა გითხრათ, როგორც პირველი ინსტანციის გადაწყვეტილება, მოცემულ საქმეზე არის კანონა დაუსაბუთებელი. იგი ეწინააღმდეგება საყოველთაოდ აღიარებულ ადამიანის უფლებათა ევროპული კონვენციის მე-6 მუხლით გათვალისწინებულ და მიუკერძოებელი სასამართლოს უფლებას და აღნიშნული უფლება დარღვეული იქნა როგორც ჩემი მარწმუნებლის ვიქტორ ჯაფარიძის მიმართ, ასევე სხვა დანარჩენი შემომწირველების მიმართაც. სასამართლო მიმდინარეობდა ტენდენციურად და ცალმხრივად. მოსამართლემ არ გათვალისწინა დაცვის მხარის მიერ საქმეზე წარმოდგენილი არანაირი წერილობითი მტკიცებულება და მიიღო უკანონო გადაწყვეტილება, ისევე როგორც ეს მოხდა პირველ ინსტანციის სასამართლოში. ვიქტორ ჯაფარიძე დაჯარიმებული იქნა 100,000 ლარით, მაშინ როდესაც საქმეზე წარმოდგენილი წერილობითი დოკუმენტაციით თავიდან ბოლომდე იქნა დადასტურებული, რომ ვიქტორ ჯაფარიძის შემოსავლები 2011-12 წლის განმავლობაში შეადგენდა კოლოსალურ თანხას, სადღაც 900,000 ლარამდე. მაშინ როდესაც ვიქტორ ჯაფარიძეს აუდიტის სამსახური და სასამართლო ედავებოდა დღევანდელ პროცესში 20,000 ლარის დანაზოგის სახით არსებობას, რაც ვერ იქნა უწინააღმდეგო მხარის მიერ დასაბუთებული, მაგრამ სასამართლო, რომელიც წარიმართა, კიდე ვიმეორებ, ტენდენციურად და ევროპული ნორმების დარღვევით, საქმეზე მიიღო კიდევ ერთი უკანონო და დაუსაბუთებელი გადაწყვეტილება, რითაც ჯარიმა 100,000 ლარი დარჩა ძალაში, ასევე ძალაში დარჩა ყადაღის დადასტურების გადაწყვეტილება ვიქტორ ჯაფარიძის უძრავი ქონების მიმართ. რა თქმა უნდა, მინდა გითხრათ, რომ ეს გადაწყვეტილება, დღევანდელი სააპელაციო პალატის გადაწყვეტილება, შიდა ეროვნულ დონეზე აღარ საჩივრდება, მაგრამ დაცვის მხარე, როგორც კი ჩავიბარებთ ხელზე სააპელაციო პალატის გადაწყვეტილებას, აუცილებლად მიმართავს სტრასბურგში ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოს. დიდი მადლობა. დღევანდელ სასამართლო პროცესზე ქართული ოცნების ერთ-ერთი საწევროს გადამხდელის დავით კაჭახიძის ადვოკატმა მოსამართლის აცილებასთან დაკავშირებით შუამდგომლობა დააყენა იმ მოტივით, რომ ამ აღნიშნულ მოსამართლეს ქართული ოცნების ეგრეთ წოდებული მომწირველების საქმე არაერთხელ ჰქონდა განხილული და ის მიკერძოებულობით გამოირჩეოდა, თუმცა მოსამართლე მისი შუამდგომლობა არ დააკმაყოფილა. ის შემდეგაც უკვე დავით კაჭახიძის ადვოკატმა სასამართლო დარბაზი პროტესტის ნიშნად დატოვა. მასთან ერთად სხდომის დარბაზი დატოვეს ქართული ოცნების ახალგაზრდული ფთის წარმომადგენლებმა. მოსამართლემ სასამართლოს უპატივცემულობის ბრალდებით ახალგაზრდები 20 ლარით დააჯარიმა. ის სასამართლოს წინაშე დაყენეს შუამდგომლობა მოსამართლის აცილების შესახებ, იმ საფუძვლით, რომ ამ მოსამართლეს მანამდის ჰქონდა განხილული ქართული ოცნების მხარდაჭერთა საშიურები და ლოგიურ საქმეებზე, უკრებ ყველა მათგანი არ იყო დაკმაყოფილი, ვინაიდან ეს გადაწყვეტილებები იყო უსაფუძვო და უსაბუთებელი პოლიტიკური ნიშნით. ის, რაც ხდება დღეს სასამართლოში, არის აბსოლუტური აბსურდი, ეს არის კლოუნადა, რომელიც არის დანაშაულის კამპანია. ეს, რომ სასამართლო დაემსგავსა სპექტაკლების კამპანიას, ეს არის დანაშაულებრივი სამართალი, ეს კრიმინალური სამართალი, რომელიც პატიოსან და წესიერ ადამიანებს ასამართლებს უკანონოდ. ადვოკატების განცხადებით, მოსამართლის გადაწყვეტილება უკანონოა და მასში მთელი რიგი გარემოებები არ იყო გათვალისწინებული. ისინი ამბობენ, რომ საქმეში საერთაშორისო ორგანიზაციებს ჩართავენ, გადაწყვეტილებას კი უკვე ევროსასამართლოში გაასაჩივრებენ. სააპელაციო სასამართლოდან გვანცა პაპავაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ დღეს სააპელაციო სასამართლომ ქართული ოცნების პოლიტიკური შემომწირველების ჯარიმა ძალაში დატოვა.